გასული წლების მსგავსად თელავ ქალაქობა წელსაც 7 ნოემბერს ერეკლეობის დღესასწაულზე აღინიშნება. ერეკლე მეორის ხსენების დღისთვის დაგეგმილი პროგრამა მუნიციპალიტეტის გამგეობაში ჯერ დასუსტებული არ არის, თუმცა მათი ინფორმაციით წლევანდელი ღონისძიებები თელავლებს ბევრ სიახლეს პირდება. თუ როგორ უნდა აღინიშნებოდეს ჩვენი ქალაქის დღესასწაული, ამის შესახებ ახალი ამბების გადამღებმა ჯგუფმა მინი გამოკითხვა ჩაატარა. თელავლების აზრით, სხვა წლებისაგან განსხვავებით ერეკლეობა წელს უფრო მასშტაბურად უნდა აღინიშნოს, რადგან რეაბილიტირებული ქალაქის ქუჩები დღესასწაულის უფრო პომპეზურად ჩაატარა. ერეკლეობის დღესასწაულზედაც გამოდივართ და კმაყოფილები ვიქნები, თუ იქნება წელს ისევ ასეთი დიდი ფორმით და რამით, მივესალმებით. გამოვალთ კიდეს და ყველაფერი აბა, წარმავალია ეს ცხოვრება და რაღაცა იყოს, რაღაცა დავინახოთ. ხოდიდა თუ ნაველიშნეს, მაგრამ განახლებული თელავი, გალამაზებული და ერეკლეობას რო იქნება, უფრო მისაღებია ეს. და აღინიშნებოდეს, მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხალხი, რა ვიცი, ერთგვარი დღესასწაულივით არის ეს. თუმეტეს ახალგაზრდობას უხარია. ასეთი ღონისძიება ყოველთვის ატარებს მნიშვნელობას, დატვირთვას და ეხლა მითუმეტეს გალამაზებული რაკია, სწორედ ამიტომ უნდა უფრო მაღალ დონეზე აღინიშნოს და ღირსეულად.